ლიკანის დასახლებაში სანატორიუმ ბორჯომში იძულებით გადაადგილებული 27 ოჯახი გაუსაზრდელ პირობებში ცხოვრობს. შენობა ავარიულია, არ აქვთ ბუნებრივი აირი, პრობლემაა სასმელი წყალიც. დევნილები წლებია განსახლებას ითხოვენ და ბინების მოლოდინში არიან. აქ მცხოვრებლებმა უკვე შეიტყვეს, რომ მათი მრავალწლიანი მოლოდინი ახდება და რეალობად იქცევა. სინკარი ჩამოვარდა, ჩამოვიდოდენ გრევადია. თანაც 28 წელი რო ვარდა. ხო გვინდა ნორმალურ ცხოვრებას ვეღერსო. მეც მინდა შვილო სანამ რომ მოვედი 40 წლის ვიყავი, მაგრამ ახლა უკვე 68 წლის ვარ და მინდა ვეღერსო ნორმალურ ცხოვრებას. აშენ უნდა რატო არა, ხანი კორპუსი იქნება და ამას ხო ჯობინება ბოლო-ბოლო ხო უნდა დაგვად ესაშველი. 28 წელია რო აქ ვართ. ცხოვროთა გარსად არ წავსულარ. სამი ვართ ოჯახის წევრი. ხო და ძალიან ცუდ პირობებში ვართ. ნორმალური ახლა რო თქვა, წყალი კიდევ არ არის რო დაილევა, ესეთი წყალი არ არის, გასალევი წყალია რა, აიქიდან მოყოლა. სულ წყალი. სილბორა შეშა უნდა ვიყიდოთ. და ჩვენ მე პენსიონერი ვარ და მაგალითად არა მაქვს მაგის ის რომ ვიყიდო ძალიან ძვირია შეშა და რაღაცა. ველოდებით აქ, აი აქ გვინდა ბორჯომში, სხვაგან არსად არ გვინდა. აი ჩვენ ვართ 27 ოჯახი აქ. ბავშვები ძირთად სახლში არიან ჩაკეტილები, გასართობი არაფერი არ არის. ვერ გაყვავს გარეთ. არ არის დაკანონებული და ამიტომ ვერც ვითხოვთ და არც გვიკეთებენ. იყვნენ მოსულები, დაგვიყვნენ. მოლოდინში ვარ, ოქტომბერში იწყება წესით მშენებლობა, შავი სამუშაოები დაიწყებაო. მეორე ახალი წლისთვის გვირდებიან, რომ იქნება ახალი საცხოვრებელი დაგვაყოფილებენ. სანატორიუმ ბორჯომში მცხოვრებლების მსგავსად განსახლებას პირდებიან სანატორიუმი ლიკანის მესამე კორპუსში მცხოვრებ დევნილებსაც. შენობაში ამჟამად 70-მდე ოჯახი ცხოვრობს. გაუსაძლის პირობებში მათ 29 წელი გაატარეს. საცხოვრებლად ძალიან ცუდ პირობებში ცხოვრობდა. წყლის პრობლემებიც გვაქვს, რაღაცში რა კანალიზაციების იმის პრობლემები და ვიცი შიგნით კიდე ესეთი მდგომარეობა არის, რომ აქ საცხოვრებლად ფაქტიურად რა უნდა გაკეთდეს რა. და რა ვიცი ველოდებოდით, ველოდებოდა როგორც იქნა გვეღერსა. და მოგვასწენს რომ უკვე დამტკიცდა და ეკვაშლოვანაში აგვიშენებენ ბინას. და გადაგვიყვანებენ ალბათ იქ და ის ამის მოლოდინში ვიყავი და გვეღერსა და იმედი გვაქვს რომ ეს შესრულდება. დევნილთა განსახლების საკითხზე სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა ახალციხეში გაიმართა. შეხვედრას დევნილთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად სამცხე-ჯავახეთის მხარის რწმუნებული და მაჟორიტარი დეპუტატი ესწრებოდნენ. მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ დევნილებს რაც შეიძლება მოკლევად შეაუშენოთ ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამის საცხოვრებელი ბინები და უმოკლეს ვადაში მოხდეს მათი განსახლება. ჩვენთვის ჩვენი დევნილი მოქალაქეების შესაბამის კარგ პირობებში ცხოვრება არის მნიშვნელოვანი. კერძოდ ჩვენს რეგიონში დაახლოებით 130 ოჯახის განსახლება იგეგმება, უნდა აშენდეს საცხოვრებლები მათთვის თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი კორპუსები. ის რომ დევნილები დღეს ბორჯომის მუნიციპალიტეტში არიან საშენო მდგომარეობაში, ამაზე არაერთხელ გვსაუბრია ჩვენ. დღეს სამუშაო შეხვედრა დარწმუნებულია რომ გადავა უკვე საფეხბურთო ურთიერთობაში და უახლოეს მომავალში მოხდება დევნილების დაკმაყოფილება უკეთესი პირობებით. ბორჯომის მუნიციპალიტეტში მცხოვრები დევნილების განსახლების მიზნით ბორჯომში 130 ბინიანი კორპუსის მშენებლობა იგეგმება. ამისთვის ბიუჯეტიდან 10 მილიონი ლარი გამოიყოფა.